მაშ ასე ბაგრძელებთ მსჯელობას ახლა უკვე ამაღლებული შესახებ. ამაღლებულსა და მშვენიერებას შორის მსგავსება იმაში მდგომარეობს, რომ მათი მოწონება არ მოწონება ხდება თავისთავად. ამას უკავშირდება მსჯელობის ის თავისებურება, რომელიც ახლავს ამაღლებულს მშვენიერებასთან ერთად. ანუ მსჯელობა, როგორც მშვენიერების შესახებ, ისე ამაღლებულის შესახებ არის რეფლექსური ხასიათის. როდესაც ლაპარაკი არის მშვენიერებაზე ბუნებაში, საქმე გვაქვს საგნის ფორმასთან. ანუ საგანი აქ გარკვეულწილად რაღაცა ზღვარდებულად, შემოსაზღვრულად, შემოფარგლულად არის წარმოდგენილი. ამაღლებული შემთხვევაში სურათი სხვაგვარად გვაქვს მოცემული ამაღლებული შემთხვევაში ამაღლებული არ ექვემდებარება არანაირ ზღვარს, არანაირ შემოფარგლას. მისი განცდა შეიძლება უფორმო საგანმაც გამოიწვიოს. ანუ შთაბეჭდილება ისეთი გვჩება, თითქოს მშვენიერება იყოს განსჯის განმოსასვლელი ცნების გამოხატულება, მისი გადმოცემა, ხოლო ამაღლებული გონების ცნების გადმოცემას გვთავაზობდეს. მშვენიერებით ტკბობა ამგვარად უკავშირდება თვისებას, მის წარმოდგენას, ხოლო ამაღლების ტკბობა უკავშირდება რაოდენობის წარმოდგენას. ამაღლებულის შემთხვევაში სიამოვნება პირდაპირ და უშუალოდ არ ჩნდება. ამისათვის საჭირო არის თითქოს სასიცოცხლო ძალები რაღაც წამიერად შეჩერდეს, გაქვავდეს და აი ამ შეჩერებამ უფრო უნდა გაამძაფროს შემდგომი გრძნობის არსებობა. სიამოვნება ამაღლებულის გამოდის, რომ უფრო სერიოზული საქმეა და მისთვის ყოველგვარი თამაში ის რაც დამახასიათებელი იყო მშვენიერებისათვის უცხო. ამიტომ არის რომ ამაღლებულის გრძნობადად სასიამოვნოს ვერ დაუკავშირდება. საგანი ამაღლებულის სიამოვნის ამაღლებულის ტკბობის შემთხვევაში ჩვენ სულს თითქოს თან იზიდავს და თან უკუაგდებს. ამის შედეგი არის ის რომ ამაღლებულით გამოწვეული სიამოვნება არ არის წმინდა სიამოვნება. კიდევ ერთი განსხვავება ამაღლებულსა და მშვენიერებას შორის ვლინდება მაშინ, როდესაც ერთისა და მეორეც ბუნების მოვლენებს უკავშირდება და არა ხელოვნებისას. ანუ ბუნების თავისუფალი სილამაზის განცდას ჩვენში შემოაქვს მიზანშეწონილობის წარმოდგენა. ანუ ბუნება თითქოს თავიდანვე შესატყვისი და მორგებული იყო ჩვენი მსჯელობის უნარისადმი მშვენიერების შესახებ. აბსოლუტურად საწინააღმდეგო მდგომარეობა გვაქვს ამაღლებულის განცდისას. ის რასაც ამაღლებული ეწოდება ბუნებაში სრულიად შეუფერებელი არის ჩვენი გამოსახვის უნარისათვის, ჩვენი წარმოსახვისათვის. ის ერთგვარი ძალდატანებაც კია ჩვენს წარმოსახვის უნარზე და სწორედ ამიტომ ეძლევა მას ამაღლებულის კვალიფიკაცია. გამოდის რომ ამაღლებული არის ჩვენ სულში არსებული მოვლენა. შეუძლებელია რომ ვთქვათ, რომ აღელვებული ზღვა უზარმაზარი ტალღებით არის ამაღლებული. პირიქით ის შეიძლება რაღაც გარკვეულ მომენტში საშინელიც კი იყოს. მაგრამ იმისათვის რომ ამ სანახაობამ ჩვენში ამაღლებულის გრძნობა გამოიწვიოს, საჭირო არის ჩვენი სული აივსოს გონების ცნებებით, იდეებით. ანუ სული ამ ვითარებაში ტოვებს გრძნობად სამყაროს და მიემართება იდეებისაკენ, სადაც მოცემული არის უმაღლესი მიზანშეწონილობა და მასში სადამე ესთეტიკური სიამოვნების განცდის პირობაც. თავისთავად ბუნებაში, როგორც ის არის გააზრებული განსჯის ცნებებით, კატეგორიებით, არ არსებობს არც მშვენიერი და არც ამაღლებული. ანუ მშვენიერებათა და ამაღლებულით სუბიექტური მოვლენებია, რომელთაც რასაკვირველია კავშირი აქვთ გარე სამყაროსთან, ბუნებასთან და ხელოვნებასთან. საქმე ამ კავშირის ხასიათს ეხება. ანუ მშვენიერების კავშირი ბუნებასთან ასებითად განსხვავებულია ამაღლებულის ბუნებასთან კავშირისაგან. და ლაპარაკი ამ შემთხვევაში იმ ბუნებაზე, რომელიც შეადგენს ჩვენი აქმის საგანს. ბუნებაზე, როგორადაც ის გვევლინება ჩვენთან მიმართებაში, ან როგორადაც ის თავს ავლენს ჩვენთან მიმართებაში. აქ ვლინდება ბუნების როლის არსებითი ხასიათის განსხვავება მშვენიერებისა და ამაღლებულის წარმოქმნაში. კანტის მიხედვით ამაღლებულის განცდა იწვევს მოძრაობას ჩვენ სულიერ სამყაროში, ის იწვევს ერთგვარ განცვიფრებას და დაბნეულობასაც კი. და ეს დაბნეულობა, ეს გაოცება ისევ სულიერი მოძრაობის შედეგად უნდა მოწესრიგდეს. სილამაზის განცდა პირიქით ჩვენ სულის უძრაობასთან, ანუ სიმშვიდესთან იყო დაკავშირებული. მშვენიერი საგანი, ესეთი შეგრძნება გვაქვს, რომ თითქოს მშვენიერი საგანი თავიდანვე იმისთვის გაჩნდა, რომ სიამოვნება მოგვანიჭოს. ამაღლებულიც უნდა იყოს პრინციპში მიზანშეწონილი ფორმალურად ჩვენი განცდებისადმი, მაგრამ
ჩვენ იგი მოგწონს ესთეტიკურად ყოველგვარი ინტერესის გარეშე. ამაღლებულის პირველი ზემოქმედებისთანავე მიხვდებით, რომ ეს ასე არ არის, რადგან ამაღლებულის განცდა ჩვენი სულიერი ცხოვრების რაღაცნაირად ეს მკვეთრ ამოძრავებას იწვევს და ეს სწორედ იმის მომასწავლებლია, რომ ჩვენ გვაქვს შეგრძნება, რომ რაღაც ისე ვერ ხდება, როგორც საჭირო არის, რომ რაღაც უნდა მოწესრიგდეს, რაღაც ჰარმონიაში უნდა მოვიდეს ჩვენ სულში. ამაღლებულის ახსნა არის სწორედ ამ მოძრაობის ახსნა, მისი გამომწვევი მიზეზების მიგნება და ჰარმონიის დამყარების ფაქტორების შემეცნება. ახლა ვიმსჯელოთ, როგორ შეიძლება დავახასიათოთ თავად ამაღლებული. ანუ ამაღლებული არის ის, რაც არის თავისთავად დიდი, ყოველგვარი შედარებების გარეშე. ანუ ერთი არის, რომ საგანი არის დიდი რაღაცასთან შედარებით, ხოლო მეორე გაგება ამ სიდიდისა არის ის, რომ საგანი არის დიდი თავისთავად, ანუ დიდი აბსოლუტურად ყოველგვარი შედარებების გარეშე. ამაღლებული სწორედ ამ სიდიადით ხასიათდება. ამ ამაღლებულის სიდიადის წვდომა წარმოსახვაში ნიშნავს მის ჭვრეტას ერთ აქტში, ანუ სიმრავლის განცდას ერთ სურათში. ამისათვის კი ორი უნარი არის საჭირო, აღქმა პირველ რიგში და მეორე რიგში აღქმულის შეერთება. მაშასე ისმის კითხვა, რას ეწოდება ამაღლებული? ბუნების იმ მოვლენებს, რომელთა ჭვრეტა აღვიძებს ჩვენში იდეის უსასრულობას, ეწოდება ამაღლებული. იდეის უსასრულობის აზრი ჩვენში კი ჩნდება იმის საფუძველზე, რომ წარმოსახვა უდიდესი დაძაბულობის შემთხვევაშიც უმწეოა საგნის სიდიდის განსაზღვრებაში. მსჯელობის ესთეტიკური უნარი, როცა ის მშვენიერების შეფასებას ახდენს, წარმართავს წარმოსახვის უნარს განსჯის უნარისაკენ, იმისათვის რომ მიაღწიოს ამ უნართა ისეთ მეთანხმებას, რომელიც იქნება არა შემეცნება, არამედ ამ ძალების თავისუფალი ჰარმონია. ასე იწება მსჯელობის ესთეტიკური უნარი, როცა იგი მოვლენას ამაღლებულის თვალსაზრისით აფასებს. განსხვავება აქ იმაშია, რომ წარმოსახვის უნარი მიემართება ამ შემთხვევაში გონებისაკენ, მისი იდეებისაკენ, რათა მათ სუბიექტურად შეესატყვისოს. როგორც პირველ შემთხვევაში არაა გარკვეული ის თუ წარმოსახვა რას შეესატყვისება განსჯაში, ანუ რომელ ცნებას შეესატყვისება, ასევე ამაღლებულის შემთხვევაშიც არ არის ცნობილი ის თუ გონების რომელ იდეას უნდა შეესატყვისოს წარმოსახვა, რომ სუბიექტური მიზანშეწონილება მოგვეცეს. ორივე შემთხვევაში ლაპარაკია ზოგადად შესატყვისობაზე. ანუ ჭეშმარიტად ამაღლებული უნდა ვეძებოთ იმის სულში, ვინც ესთეტიკურ მსჯელობას გამოთქვამს და არა ბუნების ობიექტებში. ეს ობიექტები გვევლინებიან ჩვენ მხოლოდ როგორც საბაბი, რომ რაღაცას ამაღლებულის განცდას ვუწოდებთ. ანუ ისე ვიმეორებთ, რომ შეუძლებელი არის ვუწოდოთ აღელვებულ ზღას ამაღლებული. ამ შემთხვევაში ამ დროს ჩვენი სული გრძნობს ამ აღელვებული ზღვის ყურებისას, აღქმისას, ჩვენი სული გრძნობს რაღაცა აღმავლობას. იმ გარებით, რომ ის მთელ თავის ძალას მიმართავს წარმოსახვისაკენ, რათა მან გონების მოთხოვნა დააკმაყოფილოს. რაში მდგომარეობს გონების მოთხოვნა? გონების მოთხოვნა არის, რომ ბუნების მოვლენების მთელი სიმრავლე ერთ სურათში გააერთიანოს და ამით იდეას ადეკვატური შინაარსი მისცეს. თუმცა ეს მიზანი მიუღწეველი რჩება, მაგრამ ის რაც მას ეღობება, არის თავისთავად უდიდესი მნიშვნელობის მქონე და ეს არის იმის შეგნება, რომ ჩვენში არსებული ზეგრძნობადი ძალა მიუღწეველია ბუნების უდიდესი შესაძლებლობებისთვისაც კი. ანუ ბუნების მოვლენებმა, სტიქიონებმა, ბუნების ძალებმა ჩვენ სულს მისცეს იმის შესაძლებლობა, რომ ჩაეხედა საკუთარ თავში და იქ ზეგრძნობადი ძალები დაეფიქსირებინა. წარმოსახვის უმწეობა გონების სიძლიერეზე მიუთითებს. სწორედ ამის გამო განიცდის ჩვენი სული აღმავლობას და ეს აღმავლობა სიამოვნებაში ვლინდება. ანუ ამაღლებული გრძნობისათვის დამახასიათებელი არის ის, რომ ის პირველ სტადიაში მოგვეცემა როგორც უსიამოვნება, მაგრამ შემდგომ გადადის სიამოვნებაში. დასკვნისთვის რომ შევაჯამოთ ჩვენი მსჯელობა, იქნება შემდეგი ხასიათის, რომ ესთეტიკურ მსჯელობაში ბუნება რომ ამაღლებულად ფასდება, ეს იმიტომ კი არ ხდება, რომ ბუნება ამ შემთხვევაში რაც გარკვეულ გაოცებას, განცვიფრებას, სიდიადეს იწვევს ჩვენში, რომელიმე თავისი მოვლენით, არამედ იმიტომ, რომ ის აღვიძებს ჩვენში ისეთ ძალებს, რომლებიც საშუალებას გვაძლევენ ბუნების ძალებს შევხედოთ არა როგორც ჩვენზე მაღლა მდგომს, როგორც ჩვენს ბატონს, არამედ მასზე ზევით წარმოვიდგინოთ ჩვენი თავი, ხოლო იმას, რაც ჩვენში ვერ უძლევს ბუნების ძალმომრეობას, შევხედოთ როგორც უმნიშვნელოს იმასთან შედარებით, რაც არის ჩვენში უძლეველი ბუნების ძალების მიერ. ბუნებას მასადამე იმიტომ ეწოდება ამაღლებული, რომ
ის ზემოთ წერს ჩვენი წარმოსახვის უნარს, რომლითაც იგი გადმოსცემს ბუნების ისეთ შემთხვევებს, რომლებიც სულს იმის საშუალებას აძლევენ, რომ სულმა ბუნებაზე მაღლამდგომი საკუთარი მოწოდების ამაღლებულობა იგრძნოს. ბუნებას ამაღლებულობა ენიჭება მასზე ამაღლებულზე მითითების გამო. მასშტაბი ამაღლებული არ არის ბუნების არც ერთ ნივთში, არამედ მხოლოდ ჩვენ სულში. და ეს არის იმ უპირატესობის შეგნება, რომელიც ჩვენ როგორც სულიერ არსებას, როგორც გონების მქონე არსებას გვაქვს. დღევანდელი ლექცია რო შევაჯამოთ, მშვენიერია ის, რაც მოგწონს უბრალო შეფასებაში, ანუ რისი შეფასებაც არ ემყარება არც გზნობის ორგანოს შეგნებას და არც განშტიცნებას, ეს თავის მხრივ იმაზე მიუთითებს, რომ მოწონება აქ ხდება ყოველგვარი ინტერესის გარეშე, ხოლო ამაღლებულია ის, რაც მოგწონს მისი წინააღმდეგობის გამო გზნობადობის ინტერესებისადმი. თუ მშვენიერი მხოლოდ მაშინ დაინახება, როცა საგნის მიმართ ჩვენ ყოველგვარი ინტერესი გამართული გვაქვს, მისწრაფება და როდესაც მისწრაფება და სურვილი გათიშული არის, ამაღლებული თავისებურება და გამართლება იმაში არის, რომ იგი თვითონ ებრძვის ინტერესს, რომელსაც გრძნობა ასაზრდოებს. ორივე შემთხვევაში ესთეტიკური მსჯელობის საყოველთაობის ახსნა ემყარება სუბიექტურ საფუძვლებს, ერთ შემთხვევაში საქმე გვაქვს მსჯელობის მიმართებასთან გრძნობადობისადმი, ხოლო მეორე შემთხვევაში მიმართებასთან გრძნობადობის წინააღმდეგ პრაქტიკული გონების სასარგებლოდ. ორივე ერთსა და იმავე სუბიექტშია გაერთიანებული. მშვენიერება გვამზადებს იმისათვის, რომ ბუნებაც კი მოგწონდეს უმანგაროდ ყოველგვარი ინტერესის გარეშე, ხოლო ამაღლებული აწარმოებს დაფასებას ჩვენი საკუთარი გრძნობადი ინტერესის საწინააღმდეგოდაც. მადლობა ყურადღებისათვის.